მოგესალმებით მეგობრებო. როგორ ხართ? როგორ ბრძანდებით? როგორი დილა გაქვთ? როგორი ღამე გქონდათ? დილა მშვიდობისა, ეხა არის დილა. ძალიან კარგია, მიდი მე ასეთ ჩემი ყავით. დღეს მოვედი თქვენთან ასეთი თემუს ანბოქსინგით. აი ასე. დღეს ასეთი თემუს ანბოქსინგი გვაქვს. აბა შევუდგეთ საქმეს, რომ ძალიან დიდი ვიდეო არ გამოვიდეს, სანამ დაცხება და სანამ კიდე ცოტათი გრილა, დავიწყოთ. დღეს ასე ბერადად ვარ, კარგ ხასიათზე ვარ და კარგი ამინდია, ცოტა სიგრილია და ძალიან ისე გამოვეწყე ფერადად თქვენთვის, რა თქმა უნდა. აბა დავიწყეთ. თან გავხსნათ და თან შევუდგეთ საქმეებს. დღეს აქ ჩემი რამეებიც მექნება, ჩემთვისაც გამოვიწერე რაღაცეები. ჩემი ლუსისთვისაც, ლეკვისთვის და ჩემი ბიჭისთვისაც ველოდებოდი რამე რომეს. აბა ცოტა დიდს ბოლოსკენ მოვიტოვებ. პატარიდან დავიწყებ. დიდს ამოვიღებ, რომ ხელი არ შემიშალოს. ასე თან გავხსნი თქვენთან ერთად. ასე გავჭრათ. რამე არ გამეჭრას თან. აბა შევუდგეთ საქმეს. ვაიმე რამდენი რამეებია ნახეთ. ხო, ეს ასეთი ფუნჯი არის. აი, ჩემთვის გამოვიწერე კოსმეტიკის. აი. უი, ვერ დაიცვალეს. აი ასეთი ბრტყელი ფუნჯუკა. ასეთი კარგი. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხავერდოვანია და ესე და ხარისხიანი. აი. ასე რუმიანისთვის და რამე რომეებისთვის. აბა გადავედით, გადავედით. ხო, ჩხილის რაღაცებიც გამოვიწერე კიდევ, ჩხილის დეკორაციები, აი ასეთი. ესე რომ პრიალებდეს ზაფხულია და ხო, გადავიდეთ, კიდევ გამოვიწერე რაღაცეები, აი ასეთი ჭყვიალები. აი. ვინც იცის და ვინც მიყურებს და იცის რომ ჩხილების გაკეთება ძალიან მიყვარს და ჩხილის ზოგადად დეკორი და აი ასეთი ლამაზ-ლამაზი რაღაცეები, ჭყვიალ, ღრიალა და უი ეს ძალიან ბევრი ისინი გამოვიწერე, რა ქვია ქვები, თვლები ჩხილის დეკორისთვის ესეც, აი ესე, მოდი ესე განახებთ, რომ თან ამას თითო-თითო არის და ესე ვერ ამოვიღებ. აი, ასეთი, ასეთი, აი ასეთი ლამაზი ფერად ფერადი, აი. აი, ესეთი თეთრი. რა ვიცი, ნუ მოკლედ ზაფხულისთვის და არა მარტო. მე მიყვარს ძალიან, რა ვიცი, ვისაც გიყვართ, დაალაიქეთ. ოი, ჩამივარდა. ხო, ეს ქვები, ეს არ არის შუშა, ეს არის პლასმას რაღაცა ნარევი არის, რა ვიცი. შუშისაც მაქვს და წინა ვიდეოებში ვინც მიყურებს, იცის რომ შუშის თვლებიც გამოვიწერე ცოტა, ეს უფრო ბიუჯეტურია, იაფი ღირს და ის ცოტა ძვირი ღირს, რა თქმა უნდა. ნუ რა თქმა უნდა, ყველაფერი ხარისხიანი მეტი ღირს, ნუ რასაც გამოიწერთ, ანუ რა თანხაშიც გამოიწერთ, იმას უნდა ელოდეთ. რო ვთქვათ, იმედი არ გაგიცრუვდეთ, ანუ უნდა იცოდეთ, რომ რასაც გადაიხდით, აი ასეთი, ესეც მჩხილებისთვის არის, ანუ ეს უფრო ყველა მიცის ალბათ, ვინც მჩხილებს იკეთებს, გოგოებმა. აი ასეთი არ არის ეს სიახლე, მაგრამ მე გამითავდა და ჩემთვის ასე სახლში რამე დეკორისთვის ასე ვიყენებ. ტესტისთვის არის ეს, დასატესტად, ასე ვთქვათ,. ტესტის დიზაინისთვის არის ფრჩხილების. ბევრი წელია ამას ვყიდულობ მე უკვე, ანუ ძალიან მადგება და მერე რა ვიცი, თუ რამე მინდა ისეთი, რომ ვთქვათ, ან ადრე მქონდა რაღაც და ვთქვათ დიზაინი და მომწონდა ძალიან და დიდი ერთი თვე ვატარებდი ან რაღაც ეგეთი, ნუ რო არ დამავიწყდეს და რაღაცა, რო გავიმეორო ხოლმე. ნუ კი, ბევრი არის ხო ინტერნეტში რაღაც დიზაინები რაღაცა, მაგრამ მე ჩემი მომწონს, რა ვიცი, მე ჩემი დიზაინი უფრო მომწონს, ხო. ჩემი მოგონილი, ასე ვთქვათ, ჩემი ფანტაზიის, ჩემი რაღაცა უფრო მომწონს. ნუ მოკლედ, ეს ასეთი დიზაინისთვის, ჩხილების დიზაინისთვის, ხო, გადავედით. ეს არის შტამპი, ანუ არ ვიცი ახლა როგორ ავხსნა. ნუ კარგით, ანუ ჩხილის როგორც ტატუ დროებითი, აი ამით არის ასეთ ნახატებს გადაიტანთ ჩხილებზე და ეს ძალიან მინდოდა საათების რაღაც მექანიზმების ის არის სურათები, ესე დაბეჭდილი და მაქვს ამის გელი თვითონ და ესე უნდა წაუსვათ, მერე ამით ხო, გადაიყვანოთ, მოდი ამოვიღებ.